მოგესალმებით. მოგესალმებით ყველას. კიდე უთხარი საიდან მოესალმებით. ჩვენ ახლა ვართ თბილისის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი შენობის სახურავზე, 17 სართულის ზემოთ. აღნიშნავ, აჩვენ დასძლია ფობია. მას სიმაღლეს ეშინია. ამიტომ დღეს chicken meatball, ანუ ქათმის ხორცის ბურთულებმა ამოიყვანა ამ სიმაღლეზე. რომელსაც ჩვენ დავარქვით Bulldogs. ფოთაშორის ბოლდოგებმა ძალიან დიდი წარმატება ხოლა ფლი მარკეტზე. დღეს ჩვენ გასწავლით როგორ გააკეთოთ სენდვიჩი, რომელსაც ყველა თქვენს მეგობარს მოაწონებთ. აი ესეთ ამინჩი, ესეთ განსხვავებულ სივრცეში, ესეთ განწყობა და დავიწყეთ. ახლა კი ინგრედიენტები. აუცილებლად. ესე იგი რა გვაქვს? 1 კილო ქათმის უძბო ხორცი, 1 ფილე რასაც ვეძახით. ეს არის გატარებული ქათმის ხორცი. ამასთანავე აუცილებელია მომზადოთ ეს მასა. ამასაში შედის ნახევარი კონა ქინძი, ნახევარი კონა ოხრახუში, ორი წითელი ბულგარული, ნახევარი თავი ხახვი და ორი კბილი ნიორი საკმარისი. ამასთანავე აუცილებლად მნიშვნელოვანია დეტალი. ჟავე კიტრი, საშუალო ეს და ერთი ცალი წითელი ცოცხალი წიწაკა. აი ამ ყველაფერს ახლა შემოგვითვალეთ ერთად რომ გაატარეთ, მიიღებთ იმას, რაც ჩვენ გვაქვს ახლა ნედლი. გემრიელესი არომატი აქვს, განსაკუთრებულზე განსაკუთრებული. და ჩვენ რას ვაკეთებთ კეთო? ამ მასას შევაზავთ ქათმის გატარებულ ფაშს. აუცილებლად. ერთ პატარა შევასაც მოგცემთ, აუცილებლად რომ აი ამას ოდნავ მარილი გავუკეთოთ. მარილი კარგად უნდა, ბლომად მარილი მინდა. ხორც კი ბატონო, შვენიერია ცოტა. შვენიერია. ბილბილბილბილბილბილი. გემოვნების, რა თქმა უნდა. როგორც ყოველთვის კეთო, ცხარე გემოვნება აქვს, კარგი. საფანელი კვერცხი. ეს არის, ნუ, შესაძლებლად აუცილებელი მასისთვის. საფანელი მიდის დაახლოებით 1 სავსეს უბისკოზე, კი ბატონო. კვერცხი. აი, და აი ამ ყველაფერს ერთმანეთში ეხლა მაშინ როდესაც ფარში შევკმაზეთ, ანუ მარტივად მარილი და ფიფი შევკმაზეთ, ეხლა ვუერთეთ აი ამ მასას. ამ მასიდან დაგჭირდება. დაგეხმარები? დი, თლიანად არა, აქედან დაგჭირდება ალბათ აი ეს რაოდენობა. სავსე, მუჭი, სავსეც აკვარეს იქნება. ამ მასას ძალიან ძალიან კარგად მოერევა. აი ესე. და აი ამას ერთმანეთს რო შევურებ, უკესულს გრძნობ. ამ მასას დაახლოებით 2 საათით, 3 საათით, რაც უფრო დიდხანს გააჩერებთ მაცივაში, მითქ რო კარგად გაიძენს არომატებს. ამიტომ ფარში მიღებულია, საბოლოო მასა მიღებულია. და ეხლა ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ ქეთო? პატარა ბურთულები. აუცილებლად. ტაფაზე ზეთი. ტაფა ძალიან ცხელი. ზეთი ზემოდან. დახურებულ ზეთში ვიღებთ ბურთებს. აი ესე. ამ ზომისას და ახლა საშუალოს. საშუალო ზომის ბურთებს ვაკეთებთ. და მიდის პირდაპირ როგორც კეთო იყო და ცხელ აბაზანებში. ცხელ აბაზანებში. ო ვალა. ბოლდოგები არის უმაგრეს. ისეთი უმაგრეს ეტაპზე. არ ვიცი რა გიქოთ, ეხლა გამოვიდეთ. ეხლა კი გავხსნით, ესე გავჭრით გემრიელად ჰოთდოგის ბურს. აჰა. ისე რომ ბოლომდე არ გავჭრათ, აი ნახეთ, ესეთ ფორმა უნდა ქონდეს. აუცილებლად ჩავფინოთ ჩიგინ ცალთის ფურცელი, რომ უნდა იყოს. ხრაშუნა, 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 ხრაშუნა და ახალი ორს თუ შაბეთ იდეალური იქნება. ესე. სოუსები. სოუსები, დოგვი, კბილი დოგვი. აჩო გახსენი. ეს არის არაცხარე დოგვი. კეჩუპიც მე. აი. კეჩუპი. და მაიო. ჩაოლოთ მიყოლები. 2 და 3. ამ ყველაფერს დაუმატოთ ცოტა-ცოტა ხახვი. ერთი, ორი, სამი. ჩვენ ამის ჭამა ვერ მოვახერხებთ ფლიზე და ძალიან ნანო. ფლიზე ეს ვერ შევჭამ, იმიტომ რომ აღარ იყო. ყველაზე გემრიელი მომენტი. ძალიან გემრიელია. ძალიან, ძალიან, ძალიან.